ზრებული ასეული, რომელიც წარმოგიდგინეთ, მაფორბირებელი ოპერაცია, მესამე ქვეითი ბრიგადის ხაზოვანი ჯარისკაცები და ყველა ნაორჯიშებია, თუ რა როგორ აფერა დავალება მოწინამდეგის გადმოადგილების აღკვეთა. 120 მმ-იან ნაკურცელებთა სექცია. ტანკები აქტენ კი არ ზამოვდნენ, ზამოვდნენ აქედან. Стоп. ეს იყო ერთობლივი სწავლება ქვეითების და артиლერიის. ცეცხლის კორექტირებას, артиლერიას უწევდა ქვეითის მეთვალთვალეები. თუ იქნებოდა ცეცხლის გადატანა საჭირო, მიზანზე აცდენა, კორექტირებას აძლევდა ქვეითის მეთვალთვალე. артиლერიის ეს ქვეითემა გამოიძახეს წარმატებით, გაანადგურეს პირობითი მოწინააღმდეგე. შევარჩიეთ ადგილმდებარეობა თუ სად უკეთესი იქნებოდა მოწინააღმდეგეს დავხვედროდით, მოგვეწყო ბრძოლას ჩართვის რაიონი. მომამზადეთ პოზიციები, თავდაცვითი პოზიციები, სანგარსავალი გაკეთდა, ნახეთ თქვენ თვითონაც. აა შესაბამისად მეორე უკვე მოეწყო დანაღმული ველები, მოეწყო უშუალოდ იარაღის სისტემებს და დაყნობით, ასე თქვათ, ეს ფაზური ხაზები, ასე თქვათ, ცეცხლის მართვის კონტროლისთვის რო ადვილი ყოფილიყო ასეულის მეტაურისთვის ეს ყველაფერი და ეტაპობრივად უკვე აი ამ იარაღის სისტემის ეფექტური სროლის მანძილიდან გამომდინარე ჩაერთო ყველა ხელთარსებული საშუალება უკვე თანმიმდევრულად ბრძოლაში.